მოგესალმებით. უპირველეს ყოვლისა, თითოეულ თქვენგანს მინდა მიულოცო 26 მაისი, ჩვენი სამშობლოს დამოუკიდებლობის დღე. ეს დიდი დღე იყო გუშინ, ყველან ერთად ვიზეიმეთ და მერწმუნეთ, ეს ის დღეა, როდესაც არანაირი მნიშვნელობა არ აქვს, ვის რა პოლიტიკური გემოვნება და შეხედულება გვაქვს. ეს არის ჩვენი სამშობლოს, საქართველოს დღე. ამიტომ თითოეულ თქვენგანს კიდევ ერთხელ გილოცავთ, გუშინაც მოგილოცეთ დღესაც. ეხლა მოგეხსენებათ, რომ 4 წლის წინ ჩვენ ყველამ ერთად დავაფუძნეთ პოლიტიკური ძალა საქართველოსთვის. ეს 4 წელი იყო ნამდვილად რთული თითოეული თქვენგანისთვის, თითოეული ჩვენგანისთვის და მე ამიტომ მინდა მადლობა გადაგიხადოთ ერთგულებისთვის, ბრძოლისთვის და იმ დიდი წნეხის და ზეწოლისთვის, რომელსაც თითოეულმა თქვენგანმა გავუწვო. იმიტომ რომ ეს თითოეული თქვენგანისთვის იყო პერსონალური პირადი გამოწვევა. მაგრამ ასევე მინდა გითხრათ, რომ დღეს ისეთ გარემოებაში ვცხოვრობთ და ვსაქმიანობთ და ვშრომობთ, რომ არანაირი გარანტია, რომ მომავალი წელი ან წლები იქნება უფრო მსუბუქი, არა გვაქვს. მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ ასეთივე შემართებით გავაგრძელებთ ბრძოლას ჩვენი ქვეყნისთვის, საქართველოსთვის. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ამ 4 წლის განმავლობაში, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ბრძოლები გამოვიარეთ და მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ სამწუხაროდ ან საბედნიეროდ არ გვაქვს ჩვენი საკუთარი ტელევიზიები, არ გვყავს ჩვენი საკუთარი ფინანსისტები, ბანკირები და არ ვიცი კიდევ ვიღაც ოლიგარქები, მაგრამ ჩვენ ვიზრდებით და ამ ჩვენ ზრდას ყოველწლიურად აჩვენებს ჩვენი მხარდაჭერების რაოდენობის ზრდა და ის როგორ მყარად ვიმკვიდრებთ ადგილს ქართულ პოლიტიკურ სივრცეში. დღეს ყველას კარგად უნდა გვესმოდეს ერთი რამ, რომ ბოლო წლების განმავლობაში საქართველო ისეთი გამოწვევების წინაშე დგას, რომლის მსგავსიც დამოუკიდებლობის მოპოვების შემდგომ ჩვენს ქვეყანას არ ქონია. ჩვენი პასუხისმგებლობა ყოველწლიურად იზრდება და ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ თითოეულ ჩვენგანზე არის დამოკიდებული, როგორი იქნება ეს ქვეყანა და როგორ ქვეყანას დაუტოვებთ ჩვენ შვილებს. ეხლა ბოლო წლების განმავლობაში ჩვენს ქვეყანაში სამწუხაროდ, მიუხედავად იმისა, რომ ყველანი ვცდილობდით პოლარიზაციის და რადიკალიზაციის შემცირებას, სამწუხაროდ ისევ ვდგევართ იგივე გამოწვევების წინაშე. საქართველოს ერთი ნაწილი, მე დღეს საერთოდ ვეცდები, რომ პოლიტიკური პარტიების ან რაღაც ლიდერების სახელი არ ვიხმარო და არ დავასახელო. საქართველოს ერთი ნაწილი, პოლიტიკოსების ერთი ნაწილი გვარწმუნებს, რომ ისინი არიან მარტო ეროვნულები და სხვა ყველას საერთოდ ეროვნულობასთან ახლოს არ გაგვივლია და არ გვესმის და მეორე ნაწილი კიდე გვამტკიცებს, რომ ისინი არიან ევროპელები და სხვა ვერავინ ვერ იქნება ევროპელი. რა თქმა უნდა, ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ არც ერთია ნამდვილი ეროვნული და არც მეორე ნამდვილი ეროვნული. სინამდვილეში მინდა გითხრათ, რომ ყველა, ვინც დარწმუნებულია იმაში, რომ განსხვავებული აზრი არის მხოლოდ და მხოლოდ დიდი ფასეულობა. აი ამ ხალხისთვის ჩვენი კარი ყოველთვის იქნება ღია. ყველა, ვისაც არ უნდა არც ერთი ამ პოლუსის ორი რადიკალური ძალა. განსაზღვრავდეთ ქვეყნის მომავალს ხვალ, ზეგ, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში. რა თქმა უნდა, მათთვის ჩვენი კარები არის ღია. დღეს, მაშინ, როდესაც სამყარო იცვლება, როდესაც გეოპოლიტიკური თამაშის წესები იცვლება და ჩვენი ხელისუფლება ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ იმის მაგივრად, რომ გაამრავლოს ქვეყნის მეგობრები, ქვეყანა მოახდინოს იზოლაციაში და მარტო დავრჩეთ. მარტო დავრჩეთ იმ გამოწვევების წინაშე, რომლებიც სულ უფრო და უფრო გვეზრდება, რა თქმა უნდა, ასეთი ხელისუფლება ვერ იქნება ვერც ეფექტური და ვერც ხელისუფლება, რომელსაც შეუძლია მორალურად მშვიდობა დაპირდეს ადამიანებს. ეს ხელისუფლება, რომელმაც მაგალითად ღირსების და სამართლიანობის დაპირებით მოიპოვა მხარდაჭერა და ამის შემდგომ იძულებული გახდა. მე იმას არ ვამბობ, რომ ეს უნდოდა და სიამოვნებდა, მაგრამ იძულებული გახდა ეძალადა საქართველოს მოქალაქეებზე ფიზიკურად. და ქვეყანაში ისეთი რაოდენობის პოლიტიკური პატიმრები გაეჩინა, რომელიც ამ ქვეყანას არ ახსნს. ეს ყველაფერი ჩვენ მიგვიყვანს კიდევ უფრო მეტ და დიდ გამოწვევებამდე. და ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ყველაზე დიდი გამოწვევა ხელისუფლების ოპოზიციის, რა თქმა უნდა, არის ამ ქვეყანაში დღეს რადიკალიზაცია. ჩვენ უნდა ვიყოთ ის პოლიტიკური ძალა, რომელიც იტყვის, რომ ყველა, ვისაც შეიძლება ქონდეს განსხვავებული აზრი ან ვინც ჩვენ არ გვეთანხმება, ეს არ ნიშნავს, რომ მას სამშობლო არ უყვარს. ეს არ ნიშნავს, რომ ისინი ვიღაცის აგენტები არიან. ეს ნიშნავს იმას, რომ უბრალოდ მათ განსხვავებული აზრი აქვთ და ჩვენ უნდა შეგვეძლოს მათთან ლაპარაკი. სწორედ ამიტომ მე ვამბობდი და კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ დღეს ოცნებას. სამწუხაროდ ყავს იმდენი მხარდაჭერი, რამდენსაც არ იმსახურებს და ამაში თითოეული ჩვენგანის ბრალიც არის. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ ხალხს კარგად ვერ ავხსენით, რომ ეს აღარ არის ის ძალა, რომელიც იბრძვის ღირსებისთვის, სამართლიანობისთვის. ეს არის ის ძალა, რომელიც არსებობს დღეს მხოლოდ და მხოლოდ უსამართლობის, ძალადობის და კორუფციის ხარჯზე. ეს არის ის ძალა და გახდა ის ძალა, რომელსაც მორალური და ფასეულობრივი საფუძვლები აღარ აქვს და მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ აკონტროლებს ხელისუფლებას, რომ ფიზიკურად უფრო ძლიერია. ყველას უნდა გვახსოვდეს, რომ დემოკრატია ქვეყანაში, სადაც არ არის სოციალური სამართლიანობა, შეუძლებელია. შეუძლებელია იყოს დემოკრატიული და სამართლიანი ქვეყანა, სადაც ხელისუფლება ამბობს, რომ ქვეყანაში ეკონომიკა იზრდება და ეს ეკონომიკური ზრდა აისახება მხოლოდ 20-25 ელიტარულ ოჯახზე. და მაშინ, როდესაც მშრომელები ჭიათურაში იქნება, ზესტაფონში იქნება, რუსთავში იქნება თუ ტყიბულში იქნება, მინიმალური ხელფასისთვის იბრძვიან და ელიტარული ოჯახები მდიდრდებიან. მაშინ, როდესაც წლები საარჩევნო თუ სხვა მოტივებით სკოლებში ბავშვების კვებებზე საუბარი მიდის მხოლოდ და მხოლოდ მაშინ, როდესაც არჩევნებია. მაშინ, როდესაც ხელისუფლება ეროვნულობაზე გველაპარაკება და არაფერს არ აკეთებს იმისთვის, რომ ქართული ოჯახები არ გაიხლიჩოს და ადამიანები არ გახდნენ იძულებული დატოვონ ქვეყანა და წავიდნენ ემიგრაციაში იმისთვის, რომ არჩინონ ოჯახები. ჩვენ შევძლებთ ვიყოთ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ წარმატებულები, თუ ჩვენი ყველა ნაბიჯი იქნება განსაზღვრული სოლიდარობით საქართველოს თითოეული მოქალაქის წინაშე. მათ წინაშე პირველ რიგში, ვისაც ყველაზე უფრო უჭირს. სოციალურად დაუცველები იქნებიან, დევნილები იქნებიან, უმუშევრები იქნებიან, მუშები იქნებიან, მოსწავლეები იქნებიან. ყველა იმ სოციალური ჯგუფის წინაშე, რომელიც განსაზღვრავს ჩვენი ქვეყნის მომავალს. და როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ მასწავლებელი, ექიმი, პოლიციელი, ჯარისკაცი, ესენი არ უნდა ემსახურებოდნენ ერთ რომელიმე პარტიას ან ერთ ადამიანს, ესენი უნდა ემსახურებოდნენ ქვეყანას. შესაბამისად, უნდა გვესმოდეს, რომ მხოლოდ და მხოლოდ მაშინ შევძლებთ პროგრესული და სოციალურად სამართლიანი სახელმწიფოს აშენებას, როდესაც სოლიდარობა იქნება მთავარი განმსაზღვრელი მოტივი თითოეული ჩვენგანისთვის, ჩვენი თანამოქალაქეების მიმართ. და ჩვენ ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ ცხოვრება არჩევნებიდან არჩევნებამდე დროში რაც არის, სწორედ ის არის. იმიტომ რომ ხშირად ჩვენსნაირ გარდამავალ დემოკრატიებს და გარდამავალ ეკონომიკებში არჩევნები მხოლოდ და მხოლოდ ამრუდებს რეალობას. ამიტომ ყველას ძალიან კარგად გვესმის, რომ ბოლო არჩევნების შემდგომ, როდესაც ქვეყანაში უკიდურესად დაიძაბა უსამართლობის გამო მდგომარეობა, მაშინ, როდესაც თითოეული საქართველოს მოქალაქისთვის სამართლიანი წესრიგი არის მთავარი ოცნება იმისთვის, რომ ნორმალურად მშვიდად იცხოვროს თავის ქვეყანაში, გაზარდოს შვილები და დაუტოვოს ნორმალური გამართული ქვეყანა, ამის მაგივრად ჩვენ ერთმანეთს აგენტებს, მოღალატეებს, რუსებს, კორუფციონერებს და კიდევ ბევრ რაღაცას ვეძახით. ჩვენი ყველაზე დიდი გამოწვევა, მიუხედავად იმისა, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ სამყარო იცვლება. იცვლება წესრიგი, იცვლება გეოპოლიტიკური წესრიგი, იცვლება სავაჭრო წესრიგი, იცვლება ეკონომიკური ურთიერთობები. ჩვენ ამ დროს ვებრძვით ერთმანეთს მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ზოგიერთებმა უკვე მოპარული და დაგროვილი ფული როგორმე გადაარჩინონ და ზოგიერთებმა კიდე როგორმე ჩაანაცვლონ ისინი, ვინც დღეს გარდა იმისა, რომ კორუფციაშია ჩაფლული, არაფერს არ აკეთებს. და არავის არ ახსოვს ის ხალხი, საქართველოს ხალხი, რომელიც ამას ყველაფერს უყურებს, უკვე უიმედოდ სასოწარკვეთილებამდე არის მისული და სულ უფრო და უფრო მეტი რაოდენობით ტოვებს ქვეყანას. იმიტომ რომ სხვაგან სამართლიან გარემოს იმედი მაინც აქვს. ეს ყველაზე დიდი გამოწვევა. ისევე როგორც უმძიმესი გამოწვევაა სიგარეტებთან ერთად ნარკომანია. ისევე როგორც უდიდესი გამოწვევაა თითოეული ჩვენგანისთვის სოციალურად დაუცველები და დევნილები. მაგრამ ყველას უნდა გვესმოდეს ერთი რამ. ვერაფერს ვერ მოვაგვარებთ, სანამ არ გადავლახავთ პოლარიზაციას და რადიკალიზაციას. სანამ განსხვავებული აზრი არ იქნება დასაშვები, მისაღები, მოსასმენი, გასათვალისწინებელი. სანამ არ ვაღიარებთ, რომ ვისაც შეიძლება აქვს განსხვავებული აზრი, იმას შეიძლება ჩვენზე მეტად უყვარს ეს ქვეყანა. სანამ ამას არ ვაღიარებთ, გაგვიჭირდება უბრალოდ წინსვლა. ამიტომ დღეს, როდესაც უმძიმესი გამოწვევების წინაშე დგას ქვეყანა. დღეს, როდესაც ხელისუფლებამ ჩაატარა ისეთი არჩევნები, საპარლამენტო არჩევნები, რომ სამართლიანობის შეგრძნება ადამიანებს აღარა აქვთ. ადამიანები თვლიან, რომ მათ არჩევნები მოპარეს, მათი ხმის, რაც დარჩათ ერთადერთი ხმის, აირჩიონ ხელისუფლება, ეს უფლება მოპარეს. რა თქმა უნდა, სანამ ამ ქვეყანაში არ იქნება შემდეგი ახალი საპარლამენტო არჩევნები და სანამ თითოეული პოლიტიკური პატიმარი, რომელიც უსამართლოდ დღეს იხდის სასჯელს და არის ციხეში, არ განთავისუფლდება, სამართლიანობის შეგრძნება ქვეყანაში ვერ დაბრუნდება. მაგრამ ამის მისაღწევად აუცილებელია რადიკალიზაციის და პოლარიზაციის დაწევა. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ ორი პოლუსი გვყავს, რომლიდანაც ერთი გვეუბნება, რომ ის არის მხოლოდ ეროვნული, თითქოს პრივატიზება მოახდინა, ეროვნულობის უფლება წაგვართვა თითოეულ ჩვენგანს და ვიღაცა გვიხსნის ოჯახის ფასეულობას. ის ხალხი, რომელიც მერწმუნეთ ოჯახურ ფასეულობებთან შეიძლება ძალიან შორს იყვნენ. და მეორე მხარეს, მეორე პოლუსი, რომელიც ამბობს, რომ ევროპელები ისინი აი ევროპულები ისინი არიან. ეს არის კატეგორიულად მიუღებელი. ყველა ვინც თვლის დღეს საქართველოში, რომ არც ერთი პოლუსის და არც მეორე პოლუსის ხელში საქართველოს მომავალი არ უნდა იყოს, მათთვის ჩვენი პოლიტიკური ძალის კარები ღიაა. და ჩვენ ვიქნებით ის ხალხი, რომელიც თითოეულ საქართველოს მოქალაქეს აუხსნის, რა არის სამართლიანი წესრიგი, რას ნიშნავს პრაგმატული საერთაშორისო პოლიტიკა, როდესაც მეგობრების რაოდენობას ზრდი კი არა ამცირებ, და რას ნიშნავს იყო იმდენად ძლიერი და სამართლიანი, რომ შეგეძლოს მტერთანაც, ქვეყნის მტერთანაც და ოკუპანტთანაც გამართული საქართველოს ინტერესებიდან გამომდინარე საუბარი. ეს არის დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩვენ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენ ვართ პოლიტიკური პარტია, რომლის პასუხისმგებლობაც პირველ რიგში მდგომარეობს თითოეული საქართველოს მოქალაქის წინაშე. და ამ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ვამბობთ ჩვენ, რომ ჩვენ ვემზადებით ნებისმიერი შემდეგი არჩევნებისთვის. ამ პასუხისმგებლობიდან გამომდინარე ვიღებთ იმ პასუხისმგებლობას, რომ არ ვმალავთ არაფერს და პირდაპირ თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ვეუბნებით, რომ დიახ, ჩვენთვის ქვეყანაში ხელისუფლების ცვლილება შესაძლებელია მხოლოდ და მხოლოდ მშვიდობიანად და არჩევნების გზით. და ჩვენ ვამბობთ, რომ ნებისმიერი რადიკალური რევოლუციური სცენარი ამ ქვეყანაში გაახარებს მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს მტრებს. და ვინც თვლით, რომ დღევანდელი რეალობა, რომელიც არ მოგვწონს, უნდა შეიცვალოს მშვიდობიანი გზით, მათთვისაც ჩვენი პოლიტიკური პარტიის კარები არის ღია. კიდევ ერთხელ თითოეულ თქვენგანს მინდა მადლობა გადაგიხადო და გითხრათ, რომ ის 4 წელი, რომელიც აი ასე ერთად გავატარეთ ბრძოლაში, იცოდეთ, რომ შემდეგი 4 წელი კიდევ უფრო დიდი გამოწვევების და ბრძოლების წელი იქნება. იმიტომ, რომ ეს ჩვენი პასუხისმგებლობაა, რომელიც ჩვენმა წინაპრებმა 3 ათეული წლის წინ დაგვიტოვეს დამოუკიდებელი ქვეყანა, ეს დამოუკიდებელი ქვეყანა საბოლოოდ უნდა გავიყვანოთ სამშვიდობოს. მადლობა და გამარჯვებას გისურვებთ.